მოდი უცებ გავიხსენოთ რამდენიმე თვისება, რაც ვისწავლეთ ხარისხებზე და მე კიდე რამდენიმე ახალს გასწავლეთ. ესე იგი, 2 ხარისხად 10 თუ მაქვს მაგალითად და ამას თუ თქვათ მე ვამრავლებ 2 ხარისხად 5-ზე. აქ რა ხდება? აქ ალბათ გახსოვთ, რომ ეს არის იგივე რაც 2 ხარისხად ამათი ხარისხების ჯამი, ანუ 2 ხარისხად 15. აი ეს. ანუ 2 ხარისხად 10 დამატებული 2 ხარისხად 5 მომცემს 2 ხარისხად 15-ს. ხო, თქვათ მაქვს 2 ხარისხად 10 გაყოფილი 2 ხარისხად 5-ზე. აქ რა ხდება? ამ შემთხვევაში აკლდება ხარისხები ერთმანეთს, ხო? და მექნება 2 ხარისხად 5. ეს არის რაც აქამდე ვისწავლეთ. მოდი ახლა ნახოთ კიდევ საინტერესო რაღაცა. თქვათ მაქვს ესეთი გამოსახულება. თქვათ მაქვს 2 ხარისხად 10 და ეს ხარისხად 5. აი აქ რა მოხდება? მოდი შინაარსობრივად მივყვეთ. ეს არის რაღაცა რიცხვი, ხო? და რაღაცა რიცხვი, რაც ფრჩხილებში მაქვს, ხარისხად 5 ნიშნავს, ეს რიცხვი 5-ჯერ გამრავლებული ერთმანეთზე. ანუ 5 ასეთი რიცხვის ნამრავლი ერთმანეთზე, ესე იგი 2 ხარისხად 10-ჯერ, 2 ხარისხად 10-ჯერ და ასე შემდეგ, სულ 5 ცალი. აი ასე. დავამთავრე ბოლომდე. ხო, აი ესე. ესე იგი მაქვს 5 ცალი 2 ხარისხად 10. და ამ დროს ეს უკვე მე ვიცი როგორ უნდა გავაკეთო, იმიტომ რომ აი ეს კანონი ვისწავლე. რომ როცა ერთნაირფუძიან რიცხვებს ვამრავლებ, მათი ხარისხები იკრიბება. მაშინ ერთნაირფუძიანი რიცხვები რადგან მაქვს, ანუ ორიანები, მაგათი ხარისხები არის 10-იანები და შეიკრიბება. 5 ცალი 10-იანის ჯამი არის 50. ანუ მივიღე 2 ხარისხად 50. ესე იგი გამომივიდა რომ 2 ხარისხად 10 რომ ავიყვანე მეხუთე ხარისხი, სინამდვილეში უბრალოდ რა გავაკეთე? 10 გავამრავლე 5-ზე. ანუ როცა მე რაღაცა ხარისხად 10 ვთქვათ, ამყავს კიდევ ხარისხად 5-ში, ანუ მეხუთე ხარისხში. ეს ხარისხები ერთმანეთზე მრავლდება. ნებისმიერ შემთხვევაში ეს მარტო 10-ზე და 5-ზე არ არის ცხადია. აი თქვათ კიდევ რომ ნახოთ, თქვათ მაქვს 3 ხარისხად 7 და ეს ამყავს -9 ხარისხში. აი რა მოხდება აქ? ისევ და ისევ ამ კანონის მიხედვით უბრალოდ ხარისხები გამრავლდება ერთმანეთზე და მექნება 3 ხარისხად -63. ზუსტად ისევე მოქმედებს ეს უარყოფით ხარისხებზე, როგორც დადებით ხარისხებზე. კარგი, მოდი ახლა მაშინ გავაკეთოთ ახალი რაღაც. კიდევ ერთი ორი რამ, ანუ კიდევ ერთი ორი ახალი რამ. ესე იგი, თქვათ მაქვს 2 გამრავლებული 9-ზე და ეს მაქვს მე-100 ხარისხში. ეს რა არის? ეს აღმოჩნდება, რომ არის 2 ხარისხად 100 გამრავლებული 9-ზე ხარისხად 100. ხო, ეს რომ გაჩვენოთ რატომ არის ასე, 100 ხარისხი საკმაოდ დიდია, ამიტომ შედარებით პატარა რიცხვებით გიჩვენებთ 4 გამრავლებული 5-ზე რომ მქონდეს. ხარისხად 3, ეს რა არის? ეს ხომ ვიცი რომ არის 4-ჯერ 5, 4-ჯერ 5 ესე, გამრავლებული 4-ჯერ 5-ზე და გამრავლებული ისევ 4-ჯერ 5-ზე. ანუ 3 ცალი 4-ჯერ 5 მექნება, იმიტომ რომ ხარისხად 3-ია. და ამ დროს ეს რა არის? ეს არის იგივე რაც 4 გამრავლებული 4-ზე, გამრავლებული 4-ზე, გამრავლებული 5 გამრავლებული 5-ზე, გამრავლებული 5-ზე. ანუ 4 ხარისხად 3, გამრავლებული 5 ხარისხად 3. აი ესეთი გამოსახულება გამომივა. კარგი, მოდი ახლა ესეთი რაღაცა ვქნათ, უცებ გადავხედოთ ყველა იმ თვისებას, რაც ვისწავლეთ ხარისხებზე. და მე ერთი კარგი მაგალითიც გავაკეთოთ. ესე იგი, მე თუ მაგალითად მაქვს 2 ხარისხად 7 გამრავლებული 2 ხარისხად 3-ზე, ეს მომცემს 2 ხარისხად 10-ს, იმიტომ რომ ერთნაირფუძიანებს ვამრავლებ და ხარისხები იკრიბება. თუ მაქვს 2 ხარისხად 7 გაყოფილი 2 ხარისხად 3-ზე, მაშინ ერთნაირფუძიანების განაყოფის გამო 2 ხარისხად 4 დამრჩება, იმიტომ რომ 7-ს გამოაკლდება 3, ანუ ხარისხები აკლდება. თუ მაქვს 2 ხარისხად 7 და ეს კიდევ ხარისხად 3, ამ შემთხვევაში ხარისხები მრავლდება და მექნება 2 ხარისხად 21. გაითვალისწინეთ, ეს არის სულ ერთნაირფუძიანი რიცხვები. და თუ მაქვს 2-ჯერ 7 და ეს ხარისხად 3, ეს იქნება იგივე რაც 2 ხარისხად 3 უბრალოდ გამრავლებული 7 ხარისხად 3-ზე. ეს არის ის თვისებები, რაც ვისწავლეთ. მოდი ახლა შევხედოთ რაღაცა მაგალითს, რაც ერთი შეხედვით რთული ჩანს, მაგრამ სინამდვილეში ამ თვისებების გამოყენებით ძალიან მარტივდება. ესე იგი, თქვათ გვაქვს 3 ხარისხად 2 და ეს მრავლდება 9 ხარისხად 8-ზე და ეს არის აყვანილი -2 ხარისხში. ხა როგორ გავამარტივოთ ეს? პირველ რიგში შევხედოთ რას, რომ მოდი გადმოვწეროთ 3 ხარისხად 2 და 9 რა არის? 9 არის 3-ის კვადრატი, ხო? ანუ 3 ხარისხად 2. ამიტომ მე შემიძლია ეს 9 ჩავწერო როგორც 3 ხარისხად 2, აყვანილი მე-8 ხარისხში შემდეგ და -2 ხარისხში ეს ყველაფერი. ახლა, რადგან ვისწავლე უკვე რომ ხარისხები მრავლდება, მე მექნება 3 ხარისხად 2 გამრავლებული 3 ხარისხად 2-ჯერ 8-ზე, ანუ 3 ხარისხად 16-ზე, ხო? და ეს იქნება -2 ხარისხში. და 3 ხარისხად 2 და 3 ხარისხად 16 რომ ერთმანეთზე მრავლდება, მათი ხარისხები შეიკრიბება, მექნება 3 ხარისხად 18 და ეს ხარისხად -2. და ბოლოს აქედან მივიღებ 3 ხარისხად -36, იმიტომ რომ ხარისხებში აყვანისას ერთი ხარისხი მეორეზე მრავლდება. და ესე მშვენივრად დავამოწმოთ, მივიღეთ პასუხი მხოლოდ და მხოლოდ აი ესეთი თვისებების ცოდნით და მათი გამოყენებით ესეთი რთული მაგალითისთვის. და ეხლა მე მგონი მზად ვართ, რომ კიდევ უფრო რთული და საინტერესო მაგალითები ვაკეთოთ ზუსტად აი ამ ცოდნით.